ეს მეგობრებო, ვითამაშე ბროკით, რადგან ჩემმა გამომწერმა აირჩია, რომ სურდა მომდევნო ვიდეო ბროკით გადამეღო. ჩემი თხოვნა იქნება დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი, რადგან არ გამოტოვოთ ახალი და ცხელ-ცხელი ვიდეოები. აბა დავიწყეთ. მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი და დღეს ამ ვიდეოში ჩვენ ვითამაშებთ ბროკით მეგობრებო, ბრაულ ჰოკეის ვითამაშებ, ძალიან მაგრად მევასება ეს მატჩი და მოდი დავსტარტოთ, ბევრი რო არ ვილაპარაკოთ, თან ვნახოთ როგორი რენდომები გვეყოლება, იმიტომ რომ რაღაც ამ ბოლო პერიოდებში უკვე აღარ მიმართლებს, ძალიან ცუდი რენდომები მხვდება თქვენ, არ ვიცი რა გამოცდილება გაქვთ რენდომებთან და დაწერეთ კომენტარებში, აბა მართალია თუ არა. აბა მეგობრებო, ჩემი ძმა სად მოგაქვს ბიჭო, ეგ ოპ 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 ოპ, შელი მოკვდეს. აქ რა ხდება, აქ რა ხდება? ოპა, საიდან გაიტანა ყოჩაღ მეგობრებო, ყოჩაღ. კარგი თიმია, რაღაც მე მგონი რომ ეს ჩვენი მორტისი ცუდი არ აღმოჩნდა და შეიძლება ეხლა კიდევ გაიტანოს. აბა რა, პასი მომცა ჯიგარმა და ზურიკო ეხა ნახე რას იზავს, ბრუზო ბატონი შეაგდებს ამას. იზი მეგობრებო, იზი. დავიწყოთ კიდევ ეს ბოლო მესამეც უნდა გავიტანოთ და არა, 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 რატომღაც აბა რა, ბიჭო, ვის ეჯახები, რო ეჯახები და იზიზე მოვიგეთ მეგობრებო, ძალიან მარტივი ხელი იყო. მოდი play again-ზე წავიდეთ, ჩვენი მორტისიც თუ გამოყვება, კარგი იქნება და კი ბატონო მეგობრებო, მასაც სურს კიდევ ერთი მატჩი. ნახოთ. პირველი ხელი ძალიან იზიზე მოვიგეთ, მოკლედ, აქაც მორტისი, სურჯი და ეს დამავიწყდა იმის სახელი. აღარ მახსოვს უფრო სწორედ. ვერ ვიმახსოვრებ ასე მარტივად ყველას ერთიანად რა. ოპა, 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 ეს ჩვენთვის მარტივი ოპერაციაა. პასი, ჩაწოდება, ასისტი, მეგობრებო, ნახეთ რა ასისტი მივეცი ჩემს teammates და რაღაცა შეიძლება ცოტა ესეც გაგვიადვილდეს და რა თქმა უნდა ამას იზიზე მოვხსნით მეგობრებო, მორტის ასისტი მივცეთ და ვსო, ეს ხო გატანილია, ეს ხო გატანილია, აბა რა, პრეასისტი მეგობრებო აქ უკვე და მოდი აბა ვეცადოთ რომ ერთი ცალი ჩვენც რამენაირად აქ ჩავყაროთ ასე ბომბები. კიდე კარგი, კიდევ კარგი, კარგი ხარ სტუ. მომწონ ხარ. აქ არ უნდა მოუშვათ მორტისი, თორე ტვინს შეჭამს. ოპ, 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 ჯინი, ჯინია მგონი, ხო? ხო, ეხლა გაღვიდგინე უცებ. გამახსენდა, ჯინი ქვია ამ ბრაულერს. მეგობრებო, ეს არ უნდა მოუშვათ აქ. სურჯი, ვაიმე, არა, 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 არა. ეს რა გოლი გაგვიტანა? ეს ძალიან იზიზე გაგვიტანა, ესეთი არ უნდა გაგვცლოდა რა. მაგრამ არა უშავს მეგობრებო, ეს ბრუზო ამას აიღებს, პასს მისცემს, ასე ჩაყრის რომ სურჯს დააკლოს სიცოცხლე და ჩემიანი, აბა რა შვები? შეაგდე. აუ, ვერ შეაგდო და რაღაც უნდა მოვიმოქმედო, აბა რა. მიდი, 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 მიდი. არა, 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 მოვკვდი, ვაიმე, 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 ვაიმე. ვაიმე, ვაიმე, აქ რაღაც სასწაულები ხდება. მიდი, მიდი, გავიდეს რა. გავიდეს რა, არა, არ გავიდა, ნახეთ თო. ცოტა რაღაც გაგვირთულეს ჯიგრებმა. Surge protection. აუ, კიდე კაი იმის ნასროლი არ იყოს. სურჯ, სად მოდიხარ ძმა? ეს ხო იცი რომ ჩემთვის მარტივი ოპერაციაა, ბიჭო. აბა რა, რა გოლი გაიტანა ჩვენმა თიმმეითმა, ძალიან კარგი ხელი გამოვიდა ეს. კიდე დავსტარტოთ. ამჯერად მორტისი აღარ გამოყვა. არა უშავს, არა უშავს. აბა ვნახოთ მესამე რაუნდში როგორი თიმმეითები შემხვდებიან. აქაც მორტისი ყავს. და ვნახოთ, აბა ვნახოთ მოწინააღმდეგეშიც არის. მოკლედ მორტისი მაგრა ჭრის რა, ეხა წირო მალე ჩამოვიდეს დროულად და ბურთი აიღოს და რაღაცეები იხიმან რომ ჟიგარმა, ოპა, არა, არა ძმაო, არა. ეს რა ხდება? ვაიმე, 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 უცებ ვერ დავინახე. მორტის, გადაგვარჩინე მორტის. შენზე ვართ დამოკიდებულები, მორტის. ოპ, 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 ოპ. ჩემია, ჩემია, პასი მივცეთ. ნიტა, მიდი რამე ქენი რა. რაღაც სუნი მცემს მეგობრებო, რომ არა, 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 ეს რა ვქენი, რა ვქენი? მოვასწარი გადაგდება? გონი მოვასწარი და ეხლა ეს გოლი რო გავიტანო, სასწაული იქნება. არა, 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 არ ჩავიდა, არ ჩავიდა. სურჯ რა, არა, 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 არა. აბა, აბა რა, აბა რა, ეს მოვიშოროთ უცებ ასე. გადი რა, გთხოვ რა. გთხოვ, აბა რა, აბა რა. მოკლედ ძალიან დაძაბულია მეგობრებო ეს რაუნდი. რაღაც ისეთი აღმოჩნდა. ოპ, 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 მორტის, კარგი ბიჭი, კარგი ბიჭი. ჩაპასე ძმა. ეს ეხა რამენაირად მოვიშოროთ. აიხილე, აიხილე, აიხილე. ოპ, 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 ავიღოთ ეს, ეხლა ეს ავიღოთ. აუ, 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 არა ეს პასი არ უნდა მიმეცა. ოხ, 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 სურჯი, სურჯი, აბა რა, ეს ხომ მოვხსენით, ეს ხომ მოვხსენით, ასე მარტივად, აბა რა. მიდი რა, მიდი რა. მოვიგოთ. უნდა მოვიგოთ, უნდა მოვიგოთ. ამას აიღებს ბრუზო ბატონი, ესე გადავაგდოთ. მოვიშოროთ, მოვიშოროთ მეგობრებო. ეს ასე ჩავყაროთ. აუ, არა, არა, არა. აქეთ წამოვიდა, ვერ გავთვალე. ნიტა, მიდი რა. აიღე, აიღე, აიღე. ასე, გაჯეტი, ავტოეიმი არ გვაწყობს. არა უშავს, არა უშავს. ვგონებ ამას მოვიგებთ, მეგობრებო. და რაღაც ასწაული თამაშები გამოვიდა, ხო? კი, აბა რა, ეს ბოლო რაუნდი ძალიან დაძაბული იყო, მეგობრებო. დამეთანხმებით ალბათ. დღეისათვის სულ ეს იქნება ამ სამი განუმეორებელი რაღაც ასწაული მატჩის შემდეგ სამივე რაუნდი მოვიგეთ. დავამთავროთ ეს ვიდეო ამ მხიარულ და გამარჯვების ნოტაზე. თქვენ კი მეგობრებო, თხოვნა იქნება დაალაიქოთ, გამოიწეროთ ჩემი არხი, რათა ეს ძალიან დიდ სტიმულს მაძლევს და უფრო და უფრო ახალ-ახალ ვიდეოებს ჩავწერ, რაც მეც გამახარებს, თქვენც გაგახარებთ და ბევრი რომ არ ვილაპარაკოთ, ამით დავამთავროთ. აბა დროებით.